გურჯაანში ახალი წლის ღამეს მთავარ სახაწლო კონცერტზე 2023 წლის წარმატებული ადამიანები დააჯილდოვეს. მერიამ გურჯაანის მეოთხე საჯარო სკოლის მენტორის სტატუსის მქონე ინგლისური ენის პედაგოგ ნანა ტატიაშვილს მადლობის სიგელი გადასცა. გურჯაანის მერიამ მუნიციპალიტეტის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის მადლობის სიგელი 31 მოქალაქეს გადასცა. მე ვფიქრობ, ყოველი ადამიანისთვის მნიშვნელობა არ აქვს, დიდია თუ პატარა. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც გრძნობ, რომ შენს მიერ გაწეული შრომა სათანადოდ რომ დააფასეს. ეს ფაქტი უფრო მეტ მოტივაციას ქმნის, აკეთო მეტი და უფრო კარგად. მე პირადად დიდ მადლიერებას გამოვხატავ ყველა იმ ადამიანის მიმართ, ვინც დაინახა და დააფასა ჩემი შრომა და ამაგი. რა თქმა უნდა, ეხლა ძალიან ბევრი პედაგოგია, ღირსეული პედაგოგია, მაგრამ როდესაც გაიგებ, რომ მოგანიჭებენ წლის საუკეთესო მასწავლებლის სტატუსს, ამაღელვებელიც არის, საამაყოც არის და ამავდროულად დიდი ბედნიერებაა, იმიტომ რომ ემსახურები მომავალ თაობას, მომავალი თაობის აღზრდას და ამას აკეთებ დიდი სიყვარულით.